Charlie, აქ ხარ? Realurat Charli ახალი საშიში ინტერნეტ თამაშის მისტიური გმირია, რომლის სულსაც სხვადასხვა კითხვაზე დადებითი ან უარყოფითი პასუხის მისაღებად იზახებენ. თამაშ საშიშს მძიმე მუსიკა და იმის გააზრება ხდის, რომ მოთამაშეს მისტიური გმირი ესაუბრება. ინტერნეტ აპლიკაციით, რომელიც ევროპასა და ამერიკაში პოპულარულია, ბოლო პერიოდში ქართველი მოზარდებიც დაინტერესდნენ. განსაკუთრებით ნეგატიურად თამაში დაწყებითი კლასის მოსწავლეების ფსიქიკაზე მოქმედებს. დახმარებას მშობლები შესაბამის უწყებებს თხოვენ. ბავშვებისთვის შიშის გასაფანტავად იუთუბერმა ოთო ჭიღლაძემ განმარტა, თუ რა ატრიალებს ფანქრებს და რომ ჩარლი რეალურად არ არსებობს. დახაზვის მერე როდესაც ეკითხები კითხვას, ჩარლი ჩარი აქ ხარ, მაგ მომენტში თუ დაკვირდებით, ადევს რაღაც საშიში მუსიკაა, არ რა დროსაც მე ვუბერავ. სულს და ფანქარი ხა ფიზიკა ამარტივი რომ მოტრიალდება. ზუსტად ამის დამტკიცება მინდოდა რაღაც გროტესკული სახე მივეცი, რომ მე თქვა რეალურად, რომ არანაირი ჩარლი არ არსებობს. ძალიან ბევრი კომენტარიც იყო, სადაც ხალხი შიფრავდა თვითონ ვიდეოს და ამბობდა, რომ იცით რა, აშკარად სულს უბერავს. მანიპულაციური თამაშის შესახებ, რომელიც ბავშვის ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ უსაფრთხოებაზე ცუდად მოქმედებს, ცნობილია თინეიჯერებისთვის. მათი ნაწილი ასე გართობას სახალისოდ მიიჩნევს. შევედი ინტერნეტში, ამით დავინტერესდი, ცოტა წავიკითხე. აი როგორი თამაშია? ანუ ეს არის სტანდარტული, ალბათ უფრო ნუ მეგობრებთან ერთად როი თამაშო რა. ალბათ შეიძლება ასაკში შეიზღუდოს, მაგრამ არ უნდა დაიბლოკოს და არ უნდა აიგრძალოს. ბატონ, რას აძლევს ეს მოზარდს? მოზარდს ალბათ უფრო არასტანდარტულა და აზროვნების უნარს მატებს. კი, მითამაშია, ოღონდ ჩემი მეგობარი მატყუებდა, სულს უბერავდა ფანქრებს და გვეშინდა და შვენ. ძალიან. უნდა აიგრძალოს თუ არა მსგავს თამაშები? ანუ რა ვიცი, შემი აზრით არა, იმიტომ რომ არაფერი ცუდი არა. ანუ უბრალოდ ბავშვები ერთობიან. ახალი სახიფათო თამაშით 6-7 წლის ბავშვებიც ზინტერესდებიან. ფსიქოლოგები სწორედ ამას აკის ბავშვების ფსიქიკის შერყევაზე საუბრობენ. დაწყებითი კლასების მოსწავლეებს, რომლებიც მისტიურ არსებას სხვადასხვა კითხვით მიმართავენ, აქვთ ჩიშები, რომ მათ მუდმივად დაზდევთ სული. ეჩვენებათ, რომ მათ გარშემო საგნები შეხების გარეშე ადგილს იცვლიან. უჭირთ ჩაძინება და ხშირად ტირიან უმიზეზოდ. ბავშვის ასაკობრივი თავისებურებების გამო არის საშიშროება პასიურ რეჟიმში მყოფი აგრესია და შიშები უფრო მეტად გააქტიურდეს და შედეგად ძალადობრივი ქცევა, შფოთვა და ფსიქოლოგიური პრობლემები მივიღოთ. ამიტომ სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ბავშვებს წვდომა მსგავსი ხასიათის თამაშებთან არ უნდა ჰქონდეთ. თამაშები საკმაოდ ნეგატიურ გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქიკაზე, რადგან მასში ისედაც არსებული აგრესიული და ძალადობრივი სურვილები, ასე ვთქვათ, პროექცირდება. თავარია მოვუსმინოთ და ზოგადი სიტუაციის ანალიზის შემდეგ მივცეთ კონკრეტული რჩევები და არა ისე, რომ არა, ეგ ტყუილია, არ არსებობს, გავაჩეროთ, აუგრძალოთ, დავემუქროთ, მუქარა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ ვერ გავაკონტროლებთ 24 საათის განმავლობაში ბავშვი რას აკეთებს და შესაძლოა ჩვენს გარეშე ჩუმად მაინც გააკეთოს. მას შემდეგ, რაც თამაშით დაინტერესება სკოლებში მასიური ხასიათი მიეცა, განათლების სამინისტრომ პედაგოგებისა და მშობლებისთვის რეკომენდაციები გაავრცელა. მონაწილეობენ პროცესში და აქტიურად არიან სხვადასხვა შეხვედრებსა და საუბრებში ჩართული მანდატურები, რომელთაც ჩაუტარდათ ტრენინგები, როგორ მოახდინონ ემოციური და ქცევითი დარღვევების იდენტიფიკაცია და რისკების შეფასება მოსწავლეებში. როგორ უნდა იმოქმედონ თუ ეკნებათ დასაბუთებული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მოსწავლეები ჩართული არიან რისკის მატარებელი ინტერნეტ თამაშებში და ვის უნდა მიმართონ. იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც იდენტიფიკაციის შემდგომ არამხოლოდ ფსიქოლოგთან მოხდა რეფერალი, არამედ სამართალდამცავ უწყებებს შეატყობინეს მანდატურებმა. საქართველოში საშიში ინტერნეტ თამაშებთან ბრძოლის მექანიზმებზე დღეს კითხვით მიმართეს საკანონმდებლო ორგანოში მისულ შინაგან საქმეთა მინისტრს. უწყებაში პრობლემას ადასტურებენ, თუმცა რა კონკრეტულ ღონისძიებებს ატარებენ სამართალდამცველები იმისთვის, რომ არასრულწლოვნებს მსგავს თამაშებზე ხელი არ მიუწვდებოდეთ, უცნობია. გამოძიების პროცესი გრძელდება. ის ლურჯი ვეშაპიდან დაწყებული, ეს ჩარლი დამთავრებული, ყველას რეალურად გამოყოფილი ყავს ხალხი, ვინც ამაზე მუშაობს. ვერც სხვა ქვეყნების გამოცდილებაში ვერ ვნახეთ ამის დადასტურება, რომ რეალურად პირდაპირი კავშირი სუიციდის მცდელობებსა და სუიციდის ფაქტებს შორის, მაგრამ ეს არ ნიშნავს ჩვენთვის გვესმის, რომ ეს არის გამოწვევა. ამ მიმართულებით მუშაობას ვაგრძელებთ და
გავაგრძელებთ. ინტერნეტ თამაშ ჩარლის შესახებ წერენ საერთაშორისო გამოცემებით. თამაში რამდენიმე წელია არსებობს, ის მსოფლიოში ესპანური ანალოგით გავრცელდა და ბოლო ორი წლის განმავლობაში განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს ბავშვებში. თამაში ნეგატიური ზეგავლენის გამო უკვე აიგრძალა არაერთ ქვეყანაში. რაზომებს მიიღებს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყანაში ახლად გავრცელებულ საშიში ინტერნეტ თამაშებთან ბრძოლის მიზნით ჯერ უცნობია. 97 თეთრი ერთ დღეში ზუგდიდის მერი ამოფასო სასადილოების დაფინანსებაში ამცირა და რეკორდულ მინიმუმამდე დაიყვანა. ფული, რომელიც ადგილობრივმა ხელისუფლებამ დაზოგა ბიძინა ივანიშვილის ხის გადასატანად ხიდის აშენებას მოხმარდება. არადა ზუგდიდში უამრავი სოციალურად დაუცველი